Путинის თავრობა და რუსეთი აგრძელებს აგრესიულ პოლიტიკას საქართველოს წინააღმდეგ და ის ხელშეკრულება არის, ის ხელმოწერაც არის, როგორც ჩანს უკვე დაგეგმილი აფხაზეთის სეპარატისტულ მთავრობასთან არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მიუღებელი. ქართველი ხალხი არასოდეს, ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, არ შეგუება ამას და ჩვენ როგორც ნახეთ, მთავრობამ ქმედითი მოწოდებებიდან აბჯები გადავდგით, იქნებოდა ეს საჯარო თუ უფრო კულუარულიც იმისათვის, რომ ცივილიზებულმა სამყარომ, დასავლეთმა, ჩვენმა პარტნიორებმა ქმედითი ღონისძიებებს მიმართონ იმისთვის, რომ როგორმე რუსეთის ეს აგრესიული პოლიტიკა შეჩერდეს, რადგან სახეზეა უკრაინის მაგალითი და არ არის გამორიცხული, რომ მომავალშიც რუსეთმა ეს აგრესიული პოლიტიკა არამხოლოდ უკრაინაში, სხვა ქვეყნებში გააგრძელოს. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ წინა წლებისგან განსხვავებით გულისხმობ საქართველოს დამოუკიდებლობის შემდგომ პერიოდს. საქართველოს დღეს ჰყავს ძლიერი სახელმწიფო, საქართველოს დღეს ჰყავს ძლიერი და ამავე დროს გონიერი მთავრობა, რომელიც არასდროს შეეგუება რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას, მაგრამ არაფერს არ გააკეთებს გაუფრთხილებლობით ისე, რომ საქართველოს ეროვნული ინტერესი და ქართველი ხალხი ან თითოეული ინდივიდი საქართველოში დაზიანდეს. ეს არის ძალიან რთული, მაგრამ ჩვენ ამას ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით. თქვენ ნახეთ, რომ ორი წლის განმავლობაში იმ უკომპრომისო, მაგრამ გონივრული პოლიტიკის წყალობით ჩვენს ქვეყანაში სტაბილურობა, ჩვენი ქვეყანა ვითარდება და ამავე დროს ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ არაღიარების პოლიტიკა გაგრძელდეს და ჩვენ ერთდღეს გავაერთიანოთ ქვეყანა და დავიბრუნოთ ის ხალხი და ტერიტორიები, რომელიც დღეს ძალით შექმნილი საზღვრებს იქით არიან და მათი უფლებები ირღვევა.